ახლა კი გადავდივართ თემაზე, რომელიც ეხება პროდუქტების ხარისხს და შესაბამისად გვეხება ჩვენ. საუბარია იმ პროდუქტებზე, რასაც ყოველდღიურად ვიყენებთ და ვყიდულობთ, თუმცა აქ ჩდება ერთი მთავარი კითხვა, რას ვირჩევთ, ხარისხიან პროდუქტს თუ კარგად შეფუთულ ილუზიას, რომელსაც კომპანიები გვთავაზობენ. მარკეტინგულმა ბაზრებმა კარგად იციან, რომ მომხმარებლის არჩევანზე გავლენას მხოლოდ პროდუქტის შემადგენლობა კი აღარ ახდენს, არამედ ასევე გადამწყვეტია შეფუთვა, დიზაინი, სახელწოდება და ემოციები. სწორედ ამიტომ ეტიკეტზე ხშირად გვხვდება სიტყვები ნატურალური ფიტნესი, ბალანსი, პროტეინი, რაც ხარისხისა და ჯანსაღი არჩევანის ასოციაციას აჩენს. საინტერესოა, რამდენად შეესაბამება ეს შეფუთვა რეალობას და ხარისხს, რა პრობლემებია დღეს ბაზარზე, როგორ უნდა ამოვიცნოთ მომხმარებლებმა მარკეტინგული მანიპულაციები და რამდენად დაცულები ვართ ჩვენ და ჩვენი ინფორმირებული არჩევანი. ამ თემებზე ვისაუბრებთ ანდრია კალანდიასთან ერთად, სერტიფუდის დამფუძნებელთან, ის პირდაპირ ეთერში გვიერთდება. მოგესალმები ანდრია და დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ანდრია, მაინც დავიწყოთ უფრო ზოგადი სურათის დანახვით და შეფასებით, რომ ჩვენს მაყურებელსაც ჰქონდეს წარმოდგენა, რა მასშტაბის პრობლემასთან გვაქვს საქმე თუ არის პრობლემა. რა ვითარებაა ახლა დღეს ქართულ ბაზარზე, არის თუ არა ეს გამოწვევა, რომ მართლაც ლამაზად შეფუთული შეფუთვა ხანდახან ან ხშირად არ არის შესაბამისობაში იმ ხარისხთან, რასაც ვყიდულობთ. დიახ, ნამდვილად პრობლემაა, მაგალითად ჩვენ თუ 10-15 წლის წინ ვისაუბრებდით, თავარი გამოწვევა მაშინ იყო სურსათის უნებლობა და სახიფათო სურსათის დახზე მოხვედრის მაღალი რისკები, თუმცა ამ მიმართულებით საკმაოდ ნაბიჯები გადაიდგა, ამიტომ დღეს ყველაზე დიდი გამოწვევა არის არა ის, რომ ბაზარზე შესაძლოა ჯანმრთელობისთვის სახიფათო სურსათი მოხდეს, არამედ ის თუ რამდენად სწორად აღიქვავს მომხმარებელი ხარისხს და რამდენად ყიდულობს რეალურად იმ პროდუქტს, რასაც გონია რომ ყიდულობს. დღეს სამწუხაროდ ბიზნეს ოპერატორების მთავარი мотиваცია არის, რომ რაც შეიძლება იაფინებლეულით, რაც შეიძლება ნაკლები დანახარჯით აწარმოონ სურსათი და შედარებით უფრო მეტი ინვესტიცია ჩადონ პროდუქტის შეფუთვაში, მის დიზაინში, მარკეტინგულ კამპანიებში, რომელიც სამწუხაროდ ხშირად კანონსაც ეწინააღმდეგება და რა თქმა უნდა, მომხმარებლის ინფორმირებულ გადაწყვეტილებაზეც უარყოფითად მოქმედებს. ეს არის თუ არა, შეგვიძლია თუ არა ამას მივცეთ ესეთი კვალიფიკაცია, რომ მომხმარებელი შეყავთ კომპანიებს შეცდომაში. კი, რა თქმა უნდა, შეგვიძლია მივცეთ ესეთი კვალიფიკაცია გარკვეულ შემთხვევებში, თუმცა რა თქმა უნდა, აქაც ძალიან მნიშვნელოვანია მომხმარებლის ინფორმირება, მომხმარებლისთვის ის უნარები, თუ რამდენად შეუძლია სწორად იდენტიფიცირება ხარისხიანი სურსათის, რამდენად შეუძლია ეტიკეტის წაკითხვა და ასე შემდეგ. აი, რაზე არის დამოკიდებული, რა უნდა იცოდეს, ახლა მომხმარებლები ვართ ყველანი, მეც ძალიან მაინტერესებს, ჩვენს მაყურებელსაც ძალიან აინტერესებს, აი, როგორ არ უნდა მოვტყუდეთ, რას უნდა მივაქციოთ ყურადღება, თუნდაც მაგალითად ჩვევაში გვქონდეს ეტიკეტის წაკითხვა, ეს საკმარისია თუ არ არის საკმარისი, თუ ამის მიღმა კიდევ რაღაც ნიშნებს უნდა მივაქციოთ ყურადღება. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ძალიან აქტუალურია, მაგალითად ევროპული წარმოშობის ილუზია და მომხმარებელმა უნდა იცოდეს ის, რომ მაგალითად წარმოშობის ქვეყანა ავტომატურად არ განსაზღვრავს სურსათის ხარისხს. მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ, რომ მათ შორის ბევრი საერთაშორისო მწარმოებელი სხვადასხვა ბაზრისთვის განსხვავებული რეცეპტურით და ხარისხობრივი მახასიათებლით ამზადებს პროდუქტს. მაგალითად, ჩვენი ერთ-ერთი ბოლო ვიდეო როლი შეეხებოდა ეგრეთ წოდებულ ყველს, რომელიც არის დანიური და შვედური წარმოშობის, ევროპული წარმოშობის, თუმცა იყო გათვლილი ისეთი ბაზრისთვის, როგორც ირანია. და შეიცავდა პალმის ცხიმს, შეიცავდა რძის ფხვნილს და ბაზარზე იყო წარდგენილი როგორც ყველი. ჩვენ შემთხვევაში ჩვენ ევროპული კანონმდებლობით ხელმძღვანელობთ, ჩვენ შემთხვევაში არ შეიძლება ასეთ პროდუქტს ყველი ეწოდოს, ამიტომ მომხმარებელმა არა პროდუქტის დიზაინს, არა პროდუქტის წარმოშობის ქვეყანას, არამედ მის რეალურ შემადგენლობას უნდა მიაქციოს ყურადღება. მაგალითად, როდესაც რძის პროდუქტს ყიდულობთ, რამდენად არის მასში გამოყენებული ნედლი რძე, ხომ არ შეიცავს მცენარეულ ცხიმს, მაგალითად, პალმის ცხიმს. როდესაც ხორცს პროდუქტს ყიდულობთ, რა პროცენტული რაოდენობით არის გამოყენებული რეალურად მასში ხორცი, ან რომელი კატეგორიის ხორცი არის გამოყენებული, მაგალითად, ხომ არ არის ქათმის მექანიკურად განსალკევებული ხორცი გამოყენებული, რომელიც ესე ვთქვათ, ბევრად დაბალხარისხიანია ვიდრე სხვა პროდუქტი. ანდრია, ასევე ძალიან საინტერესოა კანონმდებლობა ახსენეთ თქვენ. ჩვენ საქართველოში მოქმედი კანონმდებლობა არის თუ არა ისეთი კანონმდებლობა, რომელიც აი ამ რისკებს მთლიანად ազღვევს და უბრალოდ მომხმარებელზე გადადის ტვირთი, რომ მან წაიკითხოს და უკვე ინფორმირებული გადაწყვეტილება მიიღოს. თუ კანონმდებლობის დონეზეც არის გარკვეული ხარვეზები, რომელსაც დამუშავება ან დახვეწა ჭირდება და რაზეც მუშაობა მიმდინარეობს.
კანონმდებლობა მინდა გითხრათ, რომ ევროპული კანონმდებლობის პირდაპირი ანალოგი გვაქვს და ნამდვილად სანიმუშო კანონმდებლობა გვაქვს, რომელიც პირდაპირ მიმართულია ეს ვთქვათ მომხმარებლის უფლებების დაცვისკენ, თუმცა სამწუხაროდ ხშირად ამ ყველაფრის პრაქტიკაში აღსრულება არ ხდება. ძალიან ხშირია, როდესაც მაგალითად იმპორტირებული სურსათის შემთხვევაში ქართულენოვანი ანოტაციის ფორმირებისას და წარდგენისას გარკვეული ინფორმაცია იკარგება. ქართულენოვანი ანოტაციიდან იკარგება მაგალითად საკვები დანამატები, იკარგება კვებითი ღირებულება, რატომღაც ხშირად განსხვავებულია ხოლმე მათ შორის კვებითი ღირებულებაც, რაც იწვევს რა თქმა უნდა მომხმარებლის შეცდომაში შეყვანას. პრობლემაა რა თქმა უნდა ამ კანონდარღვევასთან დაკავშირებული სანქციების პროპორციულობაც, იქიდან გამომდინარე რომ ჯარიმები მინიმალურია ჩვენი ევროპელი მეგობრებისგან განსხვავებით. ჯარიმები იქ არის პროპორციული ბიზნეს ოპერატორის შემოსავლის ჩვენ შემთხვევაში არა, რაც რა თქმა უნდა ბიზნესის мотивაციაზეც მოქმედებს, რომ დაიცვას მინიმალური საკანონმდებლო მოთხოვნები. აი ჯარიმები რადგან არ არის ადეკვატური თქვენ რასაც ამბობთ მინიმალური რადგანაც არის, ეს არის თუ არა შემფერხებელი ბერკეტი, რომ დარღვევა აღარ მოხდეს. თუ ურჩევნიათ კომპანიებს რომ დაარღვიონ, ჯარიმა გადაიხადონ, მაგრამ მათთვის გაცილებით სარგებლიანია რომ რაღაც ლამაზად შეფუთული პროდუქტების რაოდენობა ისევ ჭარბად იყოს ბაზარზე. დიახ, რა თქმა უნდა, ეს ჯარიმა ბიზნეს ოპერატორისთვის შეიძლება ჩვეულებრივად საოპერაციო ხარჯი იყოს და არ აისახოს ესე ვთქვათ მის ფინანსებზე იმდენად მინიმალურია და აუცილებელია რომ იყოს დარღვევის პროპორციული, როდესაც ერთი არასწორად ეტიკეტირებული სურსათით 100,000-ობით ადამიანი ტყუდება, რა თქმა უნდა, ამაზე უნდა იყოს შესაბამისი რეაგირება. ასევე ძალიან აქტუალურია კვებით ღირებულებასა და ჩამრთელობასთან დაკავშირებული განაცხადება ბაზარზე. უნდა იცოდნენ ბიზნეს ოპერატორებმა, რომ სურსათის მარკეტინგი სპეციალურ ჩარჩოებში ზის და ჩვენ გვაქვს კანონმდებლობა სურსათის კვებით ღირებულებასა და ჩამრთელობასთან დაკავშირებული განაცხადების შესახებ და ის გვეუბნება, თუ რა შემთხვევაში შეიძლება ეწოდოს პროდუქტს მაგალითად მაღალცილოვანი, რა შემთხვევაში შეიძლება ეწოდოს უშაქრო, რა შემთხვევაში შეიძლება ეწოდოს ბოჭკოს წყარო. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ ეს კანონმდებლობა 10 წელია ძალაშია, სამწუხაროდ იქიდან გამომდინარე რომ შესაბამის პასუხისმგებლობა ბიზნეს ოპერატორებს არ ეკისრება, საკმაოდ ხშირი არის ამ კუთხით დარღვევებიც. ანდრია, აუცილებლად მინდა გკითხოთ, რადგან ამ თემას შეეხეთ. წარწერები, აი სიტყვები, ფიტნესი, ნატურალური ბალანსი, ეს იგივე კატეგორიაში შედის, ეხლა თქვენ რაც ახსენეთ, ხო? უშაქრო, ბოჭკოვანი. ესეც ითვლება დარღვევად, როგორც ვთქვათ, უშაქრო შემთხვევაში, იმიტომ რომ აქ შემთხვევაში კანონმდებლობაში გაწერილია დეტალურად, თუ ეს უბრალოდ შეფუთვა და დარღვევის კვალიფიკაციას ვერ მივცემთ. დიახ, სამწუხაროდ ყველა ტერმინი კანონმდებლობით არ რეგულირდება და ყველა ტერმინის განმარტება კანონმდებლობაში არ არის. ამიტომ მომხმარებელს ურჩევ, რომ არც ერთ შემთხვევაში ისეთი ტერმინებით, როგორც არის მაგალითად ფიტნესი, ნატურალური ბალანსი, ველნესი, პროტეინი და ასე შემდეგ გადაწყვეტილება არ მიიღოს. ეს ტერმინი არ რეგულირდება ისე, როგორც რეგულირდება მაგალითად ბიო, ეკო, ორგანული, რა შემთხვევაშიც ბიზნეს ოპერატორს უნდა ჰქონდეს შესაბამისი სერტიფიცირება. ამიტომ მომხმარებელი აუცილებლად უნდა დააკვირდეს ეტიკეტს, პროდუქტის რეალურ შემადგენლობას, პროდუქტის რეალურ ნუტრიციოლოგიურ ღირებულებას და აქედან გამომდინარე უნდა მიიღოს ინფორმირებული გადაწყვეტილება. ძალიან დიდი მადლობა ანდრეა, ძალიან საინტერესო ინფორმაციისთვის. გავვითვალისწინებ მეც როგორც მომხმარებელი აუცილებლად თქვენთან საუბრის შედეგებს. ჩვენს მაყურებელს კი და ერთხელ შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმარი იყო 1 ფუდის დამფუძნებელი ანდრეა კალანდია.